Da, mi da dres Gavide მნიშვნელოვანი live eterit პირდაპირ ეთერში და ვისაუბრო ძალიან მე მივიჩნევ რომ მნიშვნელოვან საკითხზე. იმიტომ რომ ფაქტიურად ქართული ოცნების ხელისუფლება გადავიდა თავისი სიბერაგის ახალ ეტაპზე. მე ვფიქრობ რომ ესეთი რაღაცა მოითხოვს აბსოლუტურად ყველას ყურადღებას, იმიტომ ყველანაირი ბრძოლის პირობებს და მეთოდებს არღვევს. მე კიდევ ერთხელ ყველა მიცის ჩემი პოზიციები ნაცმოძრაობასთან მიმართებაში, ამ ვანდალურ ძალასთან მიმართებაში, ის რომ ეს ხალხი საერთოდ როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია უნდა გაუქმებულიყო 2012 წლის შემდეგ, მაგრამ ნუ ახლა ამაზე საუბარი ძალიან შორს წამიყვანს, იმიტომ რომ თითოეულმა თქვენგანმა საკუთარ ტყავზე განიცადა ამათთან კოლაბორაცია, ამათთან ანუ ქოცების და ნაცების კოლაბორაცია და საბოლოო ჯამში მივიღეთ ძალიან ცუდი რაღაცა და სხვას არც უნდა მოულოდებოდით ეტყობა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია რა, როდესაც ცუდი და უფრო ცუდი ერთმანეთს ნახულობს, იქედან კარგი ჩემოკარგებო არანაირად არ შედგება და არ გამოვა. მე მაგას ვიძახი დიდი ხნის მანძილზე, მეტიც კიდევ რა. ნუ ეხლა რო არ გამიგრძელდეს რა, თავიდან ლაპარაკი, თავი ბოლო ლაპარაკი, მინდა რომ რაზე მინდა საერთოდ რა, რატო ვაკეთებ ამ ვიდეო ლაივს რა. მე საერთოდ ყველანაირ ძალადობას ვემიჯნები და წარმოუდგენელია არ გავემიჯნო, იმიტომ ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ხელი ჩემზე გაღებულია და ჩემი სისხლი მიღებული აქვს მაგათ რა, პოლიტიკურ სისხლს რასაც გულისხმობ. ახლა ნუ მაგათთან ნაცემს რომ ერთმანეთში სკამები ვერ გაუყიათ, ნუ ესეც გასაგებია და მესმის მაგათი გულის ტკივილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ჯერ როცა 72 წლის კაცს ურეკავ, იმიტომ აი ტელეფონზე და ემუქრები 72 წლის კაცს, ვინც არ უნდა იყოს, არ მოგწონს ვიღაცის შვილი და ურეკავო 72 წლის მამას და ეუბნება შენი შვილი გააჩუმე, თორე ამას უზამ და ამას უზამ. ხო, ყველაზე მარტივად რო ვთქვა, არასწორია რა. ქოცები და ნაცები, ეგ ორი სიმამა ძაღლე ძალა ყოველთვის მამტყუნებდნენ იმაში, რომ აი შენ ოჯახებს ეხები ბიჭო, შენ ასე იმაშვები, შენ. მე არავის კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, არასოდეს არავის, მე არ შევხებივარ უსამართლოდ. ყოველთვის, როდესაც ჩემი გამოსვლები, ჩემი მიმართულებები იყო, ყოველთვის იყო არგუმენტირებულად, რომ ვიღაცის ცოლი შემჯდარი იყო სახელმწიფო ბიუჯეტზე და აჭენებდა იქ იმას ბუცეფალივით და წველი და სახელმწიფოს. ნუ ამ შემთხვევაში მე არ მაინტერესებდა ვინ ვისი ცოლი, ვინ ვისი ძმა და ვინ ვისი ახლობელი იყო, გულახდილად გეტყვით ამას რა. და ამათმა თვითონ ერთმანეთში ხო ყველანაირ ზღვარს გადავიდნენ. ახლა მაგალითად ჯაფარიძის ძმა გალახეს გუში, პირდაპირ ვიტყვი ამათ, მე სოლიდარობას არ უცხადებ, არც არასოდეს არ გამოუცხადებ ნაცმოძრაობას და კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას, სოლიდარობას, იმიტომ რომ ამათმა იმდენი ხალხი დააზიანეს, დააზარალეს და გააუბედურეს, რომ სოლიდარობის გამოცხადება კი არა, ესენი უნდა იყვნენ ჰააგის ტრიბუნალზე გასულები კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულისთვის. მაგრამ ხო არსებობს რაღაცა ბრძოლის ზღვარი რა, ან ბრძოლის მეთოდები არსებობს. ძმამ რა დააშავა ბიჭო? თუ ტრაკი გაქვს, მიდი და ჯაფარიზეს მოთხოვე პასუხი. თუ შენ რამე გინდა გააკეთო, თუ შენ ვინმესთან რამე გაქვს გასარკვევი სამართლებრივად, რა მის ძმას რატო ხვდები, რატო ლახავ? აი გეკითხები, აი ეს არ არის, ეს არც კაცური დამოკიდებულება არის ოპონენტებს შორის ბრძოლის, არც პოლიტიკური დამოკიდებულება არის, არანაირ ფორმაში არ ჯდება გარდა ნაზირლობისა და გარდა არარაობისა რა. ამას ვლაპარაკობ მე დაუძინებელი მტერი ჯაფარიძეების და ქართული ოცნებების და ანასხლეტი ნაცემის და თვითონ ფუნდამენტალური ნაციონალური მოძრაობის. როცემ იმ კაც რატოცემ, იმიტოცემ, იმიტო ურტყამ ხელს, რომ ჯაფარიძის ძმა არის? მასე თუ მივდგები დილიდან საღამომდე საცემები ხარ თქვენ ყველა და ყველამ ყველას რო დაარტყას და ყველამ ყველას რო წიხლი დაუდოს იმის გამო, ვინ ვის ოპონირებს პოლიტიკაში, მაშინ რას მივიღებთ ქვეყანაში? არ მივიღებთ სამოქალაქო ომს. ხომ მივიღებთ? მე საიტკენ მიყავთ ბიჭო ეს ქვეყანა, საიტკენ მიყავთ თქვენ ეს ქვეყანა. თითოეულ თქვენგანს ვიკითხები ახლა თქვენ კოლექტიურო ნაცებო და ქოცებო, მე ძალიან მაგრამ მაწუხებს ეს საკითხი, კიდე დაველოდები ახლა მასა შემოვა და განვიხილოთ რა ეს საკითხები რთულად რა, ნუ რაც არის რა ინფორმაცია იმის მიხედვით. მე მივიჩნევ რომ ეგენი არიან ყველაზე საშიში ელემენტები დღეს, ვინც ამას უწყობს ხელს. არ ვიცი ვინ იყო, ვიცი რომ ნაცების ერთ-ერთი ფრთა არის, დახვდნენ
ხუთი კაცი დახვდა კა ერთ კაცს მანქანიდან გადმოსულს გარაჟში ცემა. თუნდაც საცემი იყოს ამის დედავატირე და თუნდაც ხელი იყოს გასაღები. ხუთი კაცი მიდო ერთ კაცს როგორ ურტყამ ამის დედამოტყა. სად წაიკითხეთ ესეთი წესი? ან შურისძიების, ან სისხლისაღების, ან გასწორების, ურთიერთობების, სადა ხართ გაზდილი? რომელ საზოგადოებაში ხართ გაზდილი? ა პუტჩისტები პუტჩისტებსაც კი არ ახასიათებდათ ამნაირი არაკაცობა. თქვენ რაღაც აი სხვა სივრცეში აღმოცენებული ნაძირლები ხართ. მე მაგას რო უყურებ და მე მაგას რო ვაკვირდები, საითკენ მიყავთ თქვენ ქვეყანა, ზუსტად მაგიტო მეშინია. თორე ქართული ოცნება, როგორც ასეთი ქართული ოცნება, ინფორმით რაც არის დღეს, უარესი რო არის უკვე ნაციონალურ მოძრაობაზე, მაგაში მე ყველა თქვენგანს ვარწმუნებ. აქ უკვე ყველანაირი ზღვარი არის დაკარგული ნაც მოძრაობასა და იმ ქართულ ოცნებას შორის, რომელიც 2012 წელს ჩვენ მოვიყვანეთ ხელისუფლებაში და დავსვით. და უამრავი პატიოსანი ადამიანი იყო ამაში ჩარეული, რომელიც მე მსხვერპლი გავხდა ამ სიმახინჯის და ამ რეჟიმის. მე კიდე ერთხელ ვამბობ ამას, რომ ქართული ოცნების დამოკიდებულება უკვე გადმოსულია ის წეთ ბრუტალურ მოქმედებებზე ქუჩაში. მე ვამბობ ქუჩაში, რომ всё ეს უკვე შიგნით ვეღარ იტევს ეს ორგანიზმი ამას ბრუტ მოქმედებას და გადმოსულია ქუჩაში, იმიტომ რომ გააკეთოს უფრო ცუდი და უფრო ცუდი. ამას ვერავინ ვერ გააჩერებს ამ პროცესს. მე გულახდილად გეუბნები თქვენ ამას. ამ პროცესს ვერ გააჩერებს ვერასდროს ვერავინ. თუ არ მოხდება პირდაპირ რევოლუცია, ოღონ როგორ იცი, ნაცკოცური რევოლუცია კი არა. ან საერთაშორისო ზეწოლა ამ ბოროტმოქმედებზე. მე მიმაჩნია, რომ დღეს საქართველოს მართავს ბოროტმოქმედების რეჟიმი. ივანიშვილი ბოროტმოქმედია. გომელაური ყველაზე დიდი ბოროტმოქმედია. აი ეს გაბოროტებული როჟა რო ყავს ახლა უშიშროებაში, ის თავგასიებული, ადრე რო პლასტიკურ ბარათებს მეჭრავდა, ის არის ყველაზე დიდი ღვარძლი, რაც შეიძლება ქართული ოცნების ხელისუფლებაში იყოს. მიხეილ სააკაშვილიო ვიღაცებს ტრუსიკში უყურებდა და უდგამდა იმ საძიზღარ ვიდეოკამერებს და იმაშობოდა გეთანხმებით, აკეთებდა ამას. ესენი ნაკლებშებია, ბიჭო. მიხეილ სააკაშვილმა მოკლა დახოცა, ასექნა, ისექნა. ეგენი არშვებიან? ახლა მე თქვენ დღეს რასაც უყურებთ, ხო? აბა რა არის? აი უბრალოდ ნებისმიერ თქვენგანს ვიკითხები, თქვენ ახლა რასაც უყურებთ და რასაც ხედავთ, ეს ახლა რა არის? ამ ყველაფერს როგორი აღქმა შეიძლება მიეცეს? ივანიშვილი არის ჩვეული პიპიური მაიმუნების მეფე და ეს პრიმატები ვინც აყავს, ვითიც იკავებს დღეს ამ სახელმწიფოს? ეს არ არის მარტო ფული მივეცი და მოვე, არა, თან ეუბნება. იმ შემთხვევაში თუ დაიკარგება ეს ხელისუფლება, თქვენ მოგადგებიან, კაი მე გავიქცევი, მაგრამ თქვენ სად გაიქცევით? აი ესეთი ფორმით იმართება დღეს საქართველოს ეგრეთ წოდებული ფსევდო სახელმწიფო. ეს არის ტერორზე, ეს არის შიშზე დაფუძნებული რაღაცა ფორმა. ეს არ არის ხალხ ბოლომდე ფეოდალიზმი. ეს არც ბოლომდე ოლიგარქია არის. ეს არის ახალი ფორმა ძალადობის და მოძალადეთა გაერთიანების, რომელსაც სათავეში უდგას ბიძინა ივანიშვილი. ახლა რა არის, იცი, მონდი გულახდილად ვისაუბროთ როგორც ყოველთვის და ყოველთვის ასე ვარ, უბრალოდ იმას ვქნე, გავაზიარებ, რომ ბევრი მასა შემოვიდეს და თქვენს დამეხმარეთ და მიაწოდეთ ხოლმე, რომ ყველამ ნახოს ეს ვიდეო ლაივი. კარგი, ჩემთვის და მე ვიყავი მიუღებელი ქართული ოცნებისთვის, როგორც პიროვნება და დამესხა თავს და გადამიარა და მომერია რა. მომერია თავისი უშიშროებით, თავის თავდაცვის სამინისტროთი, თავისი შინაგან საქმეთა სამინისტროთი და ემითი და მძლია. ვაღიარებ, ფიზიკურად მძლია, მორალურად ვერასდროს. ბიჭო, ვისთანაც ერთად პურს იყოფთ, ჭამთ, სვამთ, არავინ არ იფიქროს, რომ რაღაცას ვკითხულობ, ჩვეულებრივ ვაზიარებ, იმიტომ რომ ბევრმა ხალხმა ნახოს. ვისთანაც ერთად აყროლებულები,
იყოფთ ქვეყნის ბიუჯეტს და თამაშობთ დემოკრატიას. აი ჯაფარიძეები, ეს იაგო ხვიჩიები და ესენი და ესენი და ისინი. უკვე ინდონეზე მიდით, რომ ერთმანეთში ზღვარი დაკარგეთ რა. თქვენ ხართ ჩვეულებრივ, თქვენ არ გაგაჩნიათ არანაირი კაცობა, არანაირი ბრძოლის წესებს არ ცნობთ თქვენ. არანაირი ბრძოლის წესები. ესა ეს ნუ გაცვეთილია ფრაზა რა, ეს რომ ბრძოლა წესების გარეშე და ასე და ასე და ასე. ყველამ კარგად ვიცით ჩვენ, რომ პოლიტიკა არის ბინძური საქმე. მე ამიტომ აი ზუსტად გეუბნებით რა, ამიტომ არასოდეს არ მქონია სურვილი მოხვედრილიყავი პარლამენტში, შემექნა პოლიტიკური პარტია, დამეწყო ბრძოლა პოლიტიკური მიზნებისთვის. არ მქონდა ასეთი მიზნები, მე იქ იმხელა ჩუჩუს უღურებდი. და ყოველთვის ვიდექი სამოქალაქო სივრცეში, რომ მქონოდა სამოქალაქო პოზიციები. ჯო იმისი კი არ მეშინოდა, რომ პოლიტიკურ პარტიას გავაკეთებდი და დავიწყედი ბრძოლას, ან ხალხი არ შემომიერთდებოდა. არა, მე ამის შიში არ მქონია. არც იმის შიში არ მქონია, რომ პოლიტიკურ პარტიას თუ გავაკეთებდი, ვიღაცა შემეკითხებოდა, ეს ქონება საიდან იყიდე, ის ქონება საიდან იყიდე და ასე შემდეგ და არა. ერთი რაღაცის შიში მქონდა მარტო რა. აი ამ სიბინძურეში კისრამდე არ ჩავსულიყავი. აი ამ სიბინძურეში რასაც მე ახლა თქვენ და მე და თქვენ ერთად უყურებთ, რაც ხდება. მარა გულახდილად გეტყვით რა, მე ყოველთვის ვაგებდი სიტყვებს ზე პასუხს, რომელიც ჩემი ნათქვამი იყო და არა იმ სიტყვებზე, რომლებსაც სხვები ამას აღიქვამდნენ. სულ ცდილობდა ქოცები, სულ ცდილობდა ნასები, რასაც ვიზამდი და რასაც გავეკეთებდი, მისი ინტერპრეტაციით გაიტანათ ეს სამოქალაქო ოქტაგონზე, რომ აი ეს ასეთია, ის ისეთია და მარკების მიწებება. და დღეს უკვე დაუდგათ კულმინაცია, მომწიფდნენ ხელისუფლებაში, ხალხის აზრით ამოვიდა რა, ამოვიდა, კისერში ამოვიდა ქართული ოცნება. რა ცუდიც არ უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება კისერში ამოვიდა რა. გეუბნებით ხალხო, ტირანი რო იყო, ტირანი. და მე სულ ვამბობ იმას, რომ ყველა ახალი ეს კარგად დავიწყებული ძველია. კარგი სწორი ნათქვამია ქართველებს ეს რა. ტირანი რო იყო ძველ რომში, ლუციუს კორნელიუს, სულ ამ კაცის მკვლელი, უბედური, იმაზე მეტი საზიზღარი არსება რომში. ნუ გენიოსიც იყო ამავდროულად, ნაკოცებიდან განსხვავებით, მაგრამ რო არ არსებობდა, იმან დატოვა თანამდებობა და ადგდა წავიდა. მასზე მეტი ტირანები ან იმ თანამდებობაზე ყვდებოდნენ, ან იმ თანამდებობაზე ესე ან წამლავდნენ, ან ზურგში დანას ურტყამდნენ. ამან ადგა და წავიდა. იმან მიხვდა, რომ უნდა წასულიყო ხელისუფლება, ოდესღაც უნდა დატოვა, უნდა წახვიდე. იმაზე არ ვლაპარაკობ რა. ცინცინატუსე შეგნებულად რომ მიატოვა ყველაფერი, აწყობილი ქვეყანა და წავიდა და ყანაში დაიწყო მუშაობა. არ არის კოცები ახლა ქვეყნის გულისთვის, რომ აქ სამშობლოს ვალი მოიხადონ და იქ მიწის ესე არა, მაგრამ ისტორია ხო გაძლევს მაგალითებს, რომ ძალაუფლება უნდა შენინებით უნდა დათმო. თუ გინდა რომ გაჯანსაღდე მინიმუმ. მარადიული ფლობა ძალაუფლების ხელში, ეს არა მარტო სხვისთვის არის საზიანო, არამედ შენთვის საზიანოა. ამას არ მოაქვს კარგი არც შენთვის, არც შენი გვერდში მდგომებისთვის. ეს არის ყველაზე ძლიერი ნარკოტიკი კაცობრიობის ცნობიერებისთვის, გამუდმებითი ძალაუფლება ეკავოს და მართვის სურვილი გქონდეს. გაცილებით ძლიერი მართველები დამარცხებულან ძალიან მძიმედ, არათუ მარტო ქართული ოცნება და მისი გურუმთგურუმები ხალხო. მე ძალიან მაშინებს ეს ფორმები. ხო, აქამდე კიდე აღვიქვამდი ამას ცოტა ირონიულად, იცი, რომ ამათი მოპოტინება ხელისუფლებაზე. დღეს უკვე ესენი ყველა ფორმით შემიძლია გითხრათ, რომ ესენი ემზადებიან სამოქალაქო ომისთვის. ამათმა თავი გადადეს, ამათ არცერთ ქვეყანაში აღარ წაესვლებათ უკვე. ამათმა საბოლოოდ გამოხატეს ქართული საზოგადოების და სახელმწიფოს მონება, ბიძინა ივანიშვილს უნდა რომ პრივატიზირებული ჰქონდეს საქართველო. არ გამოავ, არ იქნება ასე. რაც არ უნდა ცუდი იყოს ნაციონალური მოძრაობა, საქართველო ბიძინა ივანიშვილის პრივატიზირების ობიექტი ვერ გახდება. არ გახდება. მაგას მოყვება სისხლისღვრა.
მე არ ვიცი ახლა ვინ აძლევს ბიძინა ივანიშვილის რჩევებს. არა, ვიცი რომ ძალიან სოციალურად აქტიური პიროვნებაა ბიძინა ივანიშვილი. თავისი ტროლი აქვს Facebook-ზე, სხვადასხვა სივრცეებში და მიმდევარი ყავს და წერს და პოსტებს უქმნიან და დებს და აკვირდება საზოგადოების ფართო მასებს. მარტო ის არ არის ხუთი ქალი რო დაძდევს და ოთხი კაცი და უბნებიან ამანის დაწერა და იმანის წაიკითხა. არა, თვითონ არის აქ ესეთი დავადება. აქ ესეთი დავადება და გაცილებით მძიმე ვიდრე სააკაშვილის. ეს არის საზოგადოების მონად გადაქცევის სურვილი. რაც უფრო მეც გააკეთებს ამას, მით უფრო გონია. ნუ არიან ასეთი ხალხი ახლა ისტორიაში ძალიან, თქვენ გონია, დრო იცვლება, მეთოდები იცვლება, ვითომ ჯანსაღდება ხალხის ცნობიერება, როდესაც ასეთი მართველები მოდიან. არა, არანაირად არა. ეს ხდება ყველაზე სერიოზული და საშიში ფორმა. და მე მინდა გულახდილად გითხრათ, ახლა მე ვატყობ ამ აქციებზე ორ მიმართულებას გავყოფთ. ხალხი, რომელიც არის გაბრაზებული და ბუნებრივია, არ შეიძლება იყოს ხალხი კმაყოფილი ამგენით, და არის ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერშიპი, რომელიც ცდილობს, რომ აი ამ გაბრაზებული საზოგადოების სათავეში დადგეს. და არის, რა თქმა უნდა, ჰიბრიდული ელემენტები პროცესების მართვის, სენტიმენტების აწევის მიზნით. როდესაც ჭეშმარიტია პროტესტი, აი ესეთი ფორმები იქ არ ხდება. არ ხდება, არა. არ ხდება. არ არის საჭირო მაგალითად გააკეთო ქორწილის ინსპირირება, რომ ვიღაცა მივიდა მაგალითად აქციაზე და იქ გააკეთა რაღაცა. არ არის საჭირო ყოლა რევოლუციურ სცენარში დადგმული ფორმა ვიღაცა ლამაზმა გოგონამ წაისვას ეს პამადა იმაზე რობოკოპის ფარზე. არ არის ეს, არაბუნებრივია ეს. ვიღაცას გონია რომ ლამაზია, მაგრამ ამას ისე უნიჭოდ აკეთებენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერშიფები და ამას იმდენად მიზანმიმართულად აკეთებენ ამ უნიჭო ფოტოკადრებისთვის, რომ ეს არათუ მხარს უჭერს იმ პროტესტს, რასაც ქვია ჭეშმარიტი პროტესტი, არამედ აზიანებს ამ ფლანგს. და ნაცებს აქ ესეთი მიდგომა ამ ყველაფრის მიმართ, ოღონდ იყოს არეულობა. ოღონდ იყოს არეულობა, მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ სადაც არ ვიქნებით, ჩვენ იქ ჩვენ გზას ვნახავთ. აი ეს ფორმა, მაგრამ მე ვერ გეტყვით მათ მდგომარეობაში ეს სტრატეგია რამდენად ნორმალურია. მე ვერ გეტყვით ამას. მაგრამ ის წალწაღებულიო, ხავს ეკიდებოდაო, დაახლოებით ისეთი ფორმაა ეს. და რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა მოხდეს. ხელისუფლება, ვისაც ხელში უკავია, ეს არის ბიძინა ივანიშვილი, ხო? ამა დაიწყდებათ ერთი რაღაცა. როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს ბიძინა ივანიშვილისთვის, ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად განახორციელებს ნაცმოძრაობის სასიკვდილო გასროლას. აუცილებლად გააკეთებს ამას. ის მის უკან არ დატოვებს ძალას, მობილიზირებულს მწოდნეს ბიძინა ივანიშვილის წოდების, რომ ის იყოს მთავარი შემკრები მის წინააღმდეგ საზოგადოებრივი რისხვის. და სანამდე საზოგადოება ცნობიერებაში ჩამოყალიბდება, რომ ბიძინა ივანიშვილი რისთვის, რატო, რამდენისთვის და როგორ და რანაირად შეკრავს ამ სამართლებრივ ბრალს მის წინააღმდეგ, ამას დაჭირდება ძალიან ბევრი დრო. ბიძინა ივანიშვილის წასვლის თუ გადაგდების შემდეგ. და ეს დრო ბიძინა ივანიშვილისთვის საკმარისი იქნება იმისთვის, ნახოს გამოსავალი ცუდიდან უფრო უკეთესი. ამ თემაზე არავინ არ ლაპარაკობს. თორე ბიძინა ივანიშვილის აღსასრული გულახდილად გეტყვით, დადგება, იმიტომ რომ დადგება ყველაფრის თავიდაბოლო დგება. არ ხდება ასე. არ ხდება ასე, როგორც მაგას აქ გადაწყვეტილი მოქმედება. მე მიმაჩნია, რომ უახლოეს მომავალში მოხდება ეს ყველაფერი აუცილებლად. იმიტომ რომ იქედან საიდანაც მოვიდა ბიძინა ივანიშვილი, იქედან საიდანაც მოვიდა ნაციონალური მოძრაობა, იქ გადაწყვეტილება მიღებულია უკვე. და საქართველოში თავისი ნებით, ჩვენი ნებით, ხალხის ნებით და ხალხის არჩევნით არასოდეს არ იცვლება ხელისუფლება. მე არ ვიცი, გადაწყვეტეთ თქვენ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, როგორც გნებავთ, როგორც გინდათ, მაგრამ შეგდაგვრდით მოვლენებს,
როგორ ვითარდება მოვლენები. გულახდილად გეტყვით, რომ აი ესეთი ფორმით, როგორც ეგენი ცდილობენ ახლა სიტუაციების ჩაშოჯებას, ასეთი რაღაცა ესეთი მარტივად არ ხდება. ორივე მხარეს აწყობს მსხვერპლი. ორივე მხარეს აწყობს. უბრალოდ ისე აწყობს ქართულ ოცნებას ამის გაკეთება, რომ თვითონ განერიდოს ამ პროცესს და ნაციონალურ მოძრაობას იმდენად აწყობს ეს მსხვერპლი, რომ ამ სისხლზე მერე ხელისუფლების წინ განახორციელოს რადიკალური მოქმედება. ნუ გადაწყვიტეთ თქვენ, ეხლა ეს რამდენად ნორმალურია? გადაწყვიტეთ ეს რამდენად ნორმალურია? მაგრამ ფაქტი ფაქტია. ეს სიტუაციას არანეიტრალებს. სიტუაციას ეს ესეთი რაღაცა არ ცვლის. მე ველი რომ უახლოეს მომავალში პროვოცირება იქნება უფრო სერიოზული და სისხლის სამართლებრივად მძიმე. თქვენ დააკვირდით სადამდე წავა კულმინაცია. ვერ უშველა ქართულ ოცნებას აღდგომის დღეებმა და ქართულმა ხასიათმა ჭამასმა უყვართ ხასტაც, რომ განახლდა ეს აქციები. განახლდა აგრესია. როგორი აგრესია განახლდა? ახლა მე გეტყვით, ხო? უფრო მძიმე, უფრო რადიკალური ფორმით. ვინ მართავს ამ ყველაფერს გეუბნებით? სააკაშვილი ხო ციხეში ზის? იმას მაინც ხო ვერ, ნუ ციხეში ზის თუ ხუთვარსკვლავიან სასტუმროში, ეს კიდე ძალკე ფაქტია, მაგრამ ხელისუფლება ხო თავიდან ბოლომდე აკონტროლებს ამ ტიპს. ვინ მართავს ამას? ამას მართავს ის, ვინც მოიყვანა სააკაშვილი ხელისუფლებაში. ვიცით ხო? ვინც მოიყვანა სააკაშვილი ხელისუფლებაში. ანუ ეს არის მცდელობა თუ არა იმისი, ნახონ იქ უკეთესი სააკაშვილი. უკეთესი სააკაშვილი ისევე უნდა წამოვიდეს იმ შუაგულიდან, საიდანაც წამოვიდა სააკაშვილი. უკეთესი სააკაშვილი ვერ წამოვა. განა იმიტომ რომ ესეთი რაღაცა არ უნდათ, არა. უბრალოდ საზოგადოების ცნობიერება გარკვეულია ამ ტაქტიკაში და მეორე მხარეს ხელისუფლებაში მყოფი პირდაპირ აცხადებს, რომ არა, ჩვენ ის ხელისუფლება არა ვართ, რომელიც ედიკას დროს იყო, რომ ასე გადმოგაბარათ ყველაფერი და გიდოთ და წავიდა. ჩვენ მზად ვართ სისხლის ზღვისთვის, მზად ვართ შეტაკებისთვის და აქედან ჩვენ რომ ინსტიტუციას ვიცავთ და სახელმწიფოს ვიცავთ და ეს არის ოფიციალური განცხადებები. განცხადებები მიმართული ადამიანების მიმართ, ვისაც უნდა საქართველოში დაამყაროს მისი რეჟიმი და წესრიგი. ბიძინა ივანიშვილის პატრონები ელაპარაკებიან სააკაშვილის პატრონს, რომ ჩვენ მზად ვართ საქართველოში მოვაწყოთ სისხლის ზღვა და მერე გადაწყვიტოს ყველამ როგორ იქნება. ამ აქ ყველაზე დიდი მსხვერპლი და მსხვერპლის გაღება მოუწევს ქართველ ხალხს, უბრალო ქართველ ადამიანებს ამა თამაშებისთვის. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება გაერიდეთ ამ პროცესებს. ახლა ახალგაზრდები ვინც არიან იქ მისული, უნდათ იმათ ბრძოლა, იმათი სისხლი, იმათი ბუნება, იმათი გაუთვითცნობიერებლობა თავისთავად, ხო? ეს მოაქ მოტივაციას და მოაქ ასაკს და მოაქ იმას, რომ ნუ ერთხელ და სამუდამოდ რაღაც შეიცვალოს, მაგრამ ამათთან და ამათით ესეთი რაღაცები ასე მარტივად არ ხდება. მოგესალმებით ბატონო თორნიკე. ა რა მინდა ახლა გულახდილად გითხრათ რა? ახალგაზრდა, მე შემიძლია ბევრს მივცი აქედან რჩევა, მაგრამ ვის რა თუნდა შემირჩევა, როდესაც იქ კაცი გადის, ხო? ყველაზე მცირე ცოტა ხნის შემდეგ თუ მიხვდება ამას უკვე, რომ დაიწმინდება, რომ შეხედავს, რომ სად იქნა შეცდომა დაშვებული, სად იქნა შეცდომა დაშვებული, თუ რა შევარდნაძის გადასაგდება და ის ბევრი მაგარი გულიანი ტიპი წავიდა, მაგრამ საბოლოო ჯამში რა მოხდა? საბოლოო ჯამში თვითონ აღმოჩნდა იმ ხელისუფლების მსხვერპლი, როგორც მოიყვანა, როგორც ქართული ოცნების დროს რა. ეს მათთვის არის უკეთესი თუ რა ხალხისთვის? ყოველთვის უარესია. აი, ეროვნული ხელისუფლების ემაზე მიწერდა ბატონი. ეროვნული ხელისუფლება ქვეყანაში ჩემო კარგო, მოდის მის შემდეგ, როდესაც საზოგადოებრივი ჩართულობა არის მაღალი. აი გეტყვი ახლა გულახდილად, როდის მოდის ეროვნული ხელისუფლება? როდესაც მაგალითად თითეულმა მოქალაქემ, რისთვისაც იბრძვის, იმის ფასი რო იცის და წინასწარ განცხადებული სტრატეგიით და გეგმით ხდება მსვლელობა. ესეთი ეროვნული ხელისუფლება იყოს ზვიად გამსახურდიას დროს, მოგეხსენებათ თქვენ.
და ზვიად გამსახურდიას დროს თითოეულმა ქართველმა იცოდა რა უნდოდა, ხო? და იმიტომ იყო ნდობა ფაქტიურად 100%-იანი, 99.99 იყო ნდობა გამსახურდიას მიმართ და მისი ხელისუფლების მიმართ, რომელიც დაამხეს. დაამხო, დაამხო, ვინ დაამხო? პუტჩისტებმა, პუტჩისტებმა დაამხეს საიდან? რუსეთის ფედერაციიდან. ვინ გამოიყვანეს, ვინ გამოიყენეს ამ ბრძოლებისთვის? შევარდნაძე უპირველეს ყოვლისა და ეს პატარა რა სისხლის მსმელები. სად არიან დღეს ეს სისხლის მსმელები, ეროვნული ხელისუფლება რო გინდა? ისევე ნაწილი არის სააკაშვილის ბუდეში, ნაწილი არის აგერ ივანიშვილის ბუდეში. აბა ვინ არის კობა კობალაძე? აი გეტყვით თქვენ, მე ვინ არის კობა კობალაძე? მე მაგისთვის არ დამითმია ეხა დრო, იმიტომ რომ არ მქონდა. მაგრამ ამ პროცესებს წინ რა უძღოდა რა? იაგო ხვიჩიამ ყოფილმა, ყოფილმანაცმა არა, ნაციონალური მოძრაობის განშტოებამ, ხო? გადაცემაში მიიწვია ეს გასიებული ღორი და ალაპარაკა ეს სისულელეები რაღაცა. ახლა თუ გონია თქვენ ის იქ იმიტომ მივიდა იმ გადაცემაში, რომ იაგო ხვიჩიასთან დაიჯერეთი, მორალური პიროვნება ნაციონალური მოძრაობის ლიდერშიპთან არ უკაცრავად არ მივა, ხო? არ მივა და არ დაჯდება. როცა ამდენი მეგობარი ჩაგისვეს, გაგიუბედურე, თუ განცხადებული, როგორც კობალაძე ამბობს სიტყვით მარტო. მივიდა დაჯდა იმ გადაცემაში, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა უთხრა, უნდა წახვიდე იქ და დაანახო ძალა, ეს ჩემი ნაყიდი ტიპია, ხუჩია. წახვა დაანახე პუჩისტებს იქ, ვინც ის მიხეილ სააკაშვილის ბანაკში, რომ აგერ შენახარ და შენ გამოცდილება გაქვს ქართულის ყოლელობის და გაუბედურების. აბა რა ჩემს სირად მინდიხარ, აგ რომ იზიხარ. აი ესეთ ტიპი იყო, წავიდა დაჯდა, მეკითხებიან ვინ ეს როლა ქართულის პირველად, აუ ამან არ იცის, არ ახსოვს, რაღაცა ესეთ იდიოტობები ილაპარაკეთ. კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელმა ხალხო, კიტოვანს ყავდა ასეთი ძაღლი, ერქვა ბომბორა და ეს ნაზირალა კობალაძე უსეირნებდა ძაღლს და კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელი ბომბორა ზის დღეს ვეტერანთა დეპარტამენტში ხელმძღვანელად და გველაპარაკება იმას, როგორ უწვევდნენ სამეგრელოში ქათამს უცხიმოდ ამ ნაზირალას მართლა რა. და ამით იცით რა საპრავებს იმ სიღორეს მოსულმა იქ დამჯდარმა იქ ვეტერანთა დეპარტამენტში? პირველი შესყიდვა იმნაირი ღუმელი რო იყიდა, რომ ქათამი შეეწვა უცხიმოდ ამ 500 კილოიან ღორს. მე არავის ფიზიკურ ნაკლს არ ვეხები, მაგრამ პროსტო გულის ამრევია ეს ყველაფერი რა. გულის ამრევია აი ესეთი ადამიანების დამოკიდებულება. იქეთ მეორე მხარეს ნაციონალურ მოძრაობას ყავს აკია ბარბაკაძე, იქეთ ნაციონალურ მოძრაობას ყავს დევი ჭანკოტაძე, არა ქართველი დედამოწყნული კაცის მკვლელი, რუსთაველზე ქვემეხი რო ქონდა გაშლილი D-30-ის და ზუსტად გამსახურდიას კაბინეტს რო ესროვლებოდა, ესროდა ჭურს იმაში პარლამენტში. აი რასთან აგვაქვს საქმე რეალობაში? თქვენ გადაწყვეტეთ, შემოკარგებო, საით მიდის ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი იძაბება სამოქალაქო ომისკენ. აი ეს ტიპები გააკეთებენ ამას, ამათ გამოცდილება აქვთ უკვე სახელმწიფო გადატრიალების და საზოგადოების ხოცვის. მთელი სამეგრელო გაძარცვეს ამ პუტჩისტებმა. ქართველი ქართველს აკლეს ზევიდან და დღეს კიდე თანამდებობებზე იმყოფებიან ეგენი. ზოგი გენშტაბის უფროსად იყო, ზოგი ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსად იყო, ზოგი პრეზიდენტის მრჩეველი იყო, აკე ბარბაკაძე პრეზიდენტის მრჩეველი, კობა კობალაძე იმისა რა ქვია იქ დამჯდარი ვეტერანთა დეპარტამენტში, დევი ჭანკოტაძე გენერალური შტაბის უფროსი. როგორ უნდა წავიდეს ჩვენი ქვეყანა წინ? როგორ უნდა წავიდეს ჩვენი საზოგადოება წინ? კობა კობალაძის შვილმა უპატიოსნესი კაცი, უპატიოსნესი კაცი სასიკვდილოდ გაიმეტა ნაცვლად იმისთვის, მკვლელობის მცდელობისთვის იჯდეს ციხეში. აი იქ მიბრძანებულია და წვრილმანი ხუნდგნობისთვის იხდის სარჩელს. ამათი შვილებისთვის, ამათთვის სამართლებრივი სივრცე სხვანაირად აღიქმება. ჩვენთვის, რიგითი ქართველებისთვის სხვანაირად აღიქმება. ამათ ყავთ პატრონები. ესენი გამოსადეგი ხალხია უბედურების გასაკეთებლად. მე არ მსიამოვნებს, არ მსიამოვნებს, რომ გაილახა მაგალითად აი ის ჯაფარიძის ძმა. რატო უნდა გამიხარდეს? მე ჯერ ერთი ვიღაცის ცემა
და მით უმეტეს კაცის, რომელიც არ არის არც პოლიტიკაში, არც იმაში, არც იმაში, არც იმაში. ანუ ეს როგორი დამოკიდებული, შენ ვერ მცხენს, ვერვერევი უნაგის ვამტვრევ რა. ხო, ეგეთი მომენტი არის რა, ძალადობრივი თემა არის რა. იგერ მამუკამდინარაძე ჩაარტყა თავში რაღაც, აუ გაუ ხარ და ხაზნა უგრატაში რა, კაია ამის არ შეიძლება რა გააკეთა. მამუკამდინარაძის დედასაც შევეცე, გულახდილად გეტყვის, მაგრამ ფორმა შეხედეთ რა, ფორმა შეხედეთ, აგრესიის შკალას დააკვირდით როგორი. აგერ ამას მოხდა ხელი იქ, მერე ვიღაცა ელისაშვილს დაუბრუნა ხელი, მერე პარლამენტიდან ეს ხელი ქუჩაში გადმოვიდა, ქუჩიდან გადმოვიდა ვიღაცის ახლობელზე, ბიძაშვილზე, მეგობარზე, ძმაზე, ახლობელზე და ვсё ავარდა, ეგ ამბავი და გაიბერა და შევიდა საზოგადოება ამ დაბნეულებაში. ცუდია, ძალიან ცუდი არის ეს ყველაფერი. აა ასეთ რაღაცას ასე მარტივად თუ დაიწყება ეს ყველაფერი, ასე მარტივად ამას ვერავინ ვერ გააჩერებს. რომელი ეროვნული ხელისუფლების მოსვლაზეა ლაპარაკი? ეროვნული ხელისუფლება რო იყოს მოსული, იმას გარკვეული ექნებოდა ყველაფერი. და ასეთი ჩანასახი მე ეროვნული ხელისუფლების რეინკარნაციის საქართველოში მე ვერ ხედავ ამას. მე უყურებ დღეს ახალგაზრდებს, ორი მიმართულებით უყურებ ამ ყველაფერს, ერთი ახალგაზრდებს, რომლებიც არიან მიბმული სახელმწიფო უშიშროებას, ჩვეულებრივ გაბოზებული ტიპები არიან და არიან სერიოზულ ქართულოს ნებაზე მუშაობენ. მე რა ასაკი სულის მიმართულებას ხელს კი არ უშლის. ხო. და მეორე კატეგორია არის უბრალოდ გაღიზიანებული ხალხი და მესამე ესენი ნაცები, რომლებსაც უნდათ რომ ქვეყნის უბედურება საკუთარ ბედნიერებად გამოიყენონ. როგორც ყოველთვის რა სტანდარტული ფორმა არის ეს მოცემულობის. ხო, არ ვიცი ახლა თქვენი შეხედულებები გაქვთ, მე ჩემი ინფორმაცია და ჩემი შეხედულებები მაქვს, მაგრამ რეალობაში სიტუაცია ასეთია. არასასიამოვნოდ მძიმე. აი განახლა ეს ყველაფერი, მოცემულობა გვაქვს ძალადობრივი. ესენი ახლა ჩემი ინფორმაციით, ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება ერთმანეთს უპირისპირდებიან ისეთი მაქსიმუმით, რომ აი ბეწვის ხიძე ვინ გაივლის რა, ვინ გაისვრის პირველ ტყვიას. აი ამას ასეთ ტიპებს ეძებენ. და ნაცებს სერიოზული და საყრდენი პუნქტი აქვს ჯარში, გულახდილად გეუბნებით ამას, პირდაპირ ყოველთვის ჰქონდათ მაგათი არახთან ხელი რა. და ამაზე მეტი რა თქმა უნდა ვიდრე ქოცებს ახლა გეუბნებით რა, ერთია ქონდეს იარაღი და იყოს სახელმწიფო სათავეში და ორი იმდენი პასუხისგებლობა გაგზევიდა. ეს ძალიან რთული მომენტია რა, გინდ ქონია, გინდ არ ქონია. არა, ნაცებს, რომლებიც იგზიან იქ გვერდზე ოპოზიციაში, გამიგე? აი ამ ნაძირლებს ეს იარაღი მოპარული აქვს 2008 წელს. და ეგ იარაღი იცით ვის მოპარა ეს? ჩვენ მოპარეს. რიგითებს, სერჟანტებს, ოფიცრებს. და რა მარტივად გააკეთეს ეს ყველაფერი? მოიპარეს და დააბრალეს რუსებს. რუსებმა თავისი გააკეთეს. ძარცვეს, გააუბედურეს, კლეეს, გასაგებია. არა, ნაცებმა რა გააკეთეს? ომი ყველაფერს ჩამოწერს. სად უნდა წაიღოთ ამდენი იარაღი, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტით და პულით იყო ნაღები? ომის დროს საკუთარ ქვეყანას მოპარეს იარაღი? ფსუბუქი შეიარაღებაზე მაქვს ლაპარაკი. ამით ახლა რა თქმა უნდა საარტილერიო დარტყმებს ვერ გააკეთებენ რა. საუბარი მაქვს ტყვიამფრქვევი მაქსიმუმ და ნუ რა თქმა უნდა ასაფეთქებელი საშუალებები. ესენი ტერორისტული სახელმწიფო იყო ყოველთვის ნაცების ხელისუფლება რა. სახელმწიფო თუ შეიძლება მაგას ერქვა, ტერორისტული მთავრობა იყო და გადამალეს კასრებში რა. ის რო ააგდეს ქოსემა კასრებიდან იარაღი ამოვი, არაფერიც არ ამოუღიათ. ეგ იარაღი დაპლომბილი დევს მიწაში. ეგ იარაღი დაპლომბილი დევს მიწაში და ელოდება მის დროს, როდის საქართველოში დენთისუნი იფეთქებს. ის სამშვენივრად ამოვა ის იარაღი იქედან და ის ფულიც, ფული ჩვეულებრივ ფული ოქროშიც გადადებული აქვს ამათ და ფული გადადებული აქვს ევროპის ბანკებშიც უძრავ ქონებაში დევს ეს ფული. კერძო პირების სახელზე ნაყიდია ისეთი ქონებები, როგორ არ იცის ეს პროკურატურამ რა არ იცის, აბა რა იცის მეტი მაგინმა თუ არ იციან. ჩვეულებრივ კოლაბორაციებია გაკეთებული იმ ხელა ფინანსური მახინაციებთან აქვს საქმე. და ელოდება ამ პროცესს დაფინანსება არ უნდა, ყოველთვის მოიძებნება ცუდის გამგეთებელი. უბრალოდ ფიქრობენ იმასაც, რომ გააკეთონ რამდენად ვარგისია ამ დროისთვის, შემდეგი ნაბიჯი ხო უნდა მოყვეს ამას ისეთი პოლიტიკური, რომ ამან უფლება მისცეს მე ამბერკეტით ხელისუფლებაში მოსვლის.
და ეს მომენტი ეხლა არის, ეს არეულობა ეხლა არის, იმიტომ რომ თევზი მღრიე წყალში უფრო იჭირება. ასე არის, ეს დასავლეთში ასე, ასე ვითხოვდით ხოლმე, ხო, სპეციალურად რევდნენ წყალს, რომ მერე ფაცერში თევზი შეეტყობებიათ მარტივად. ასე ესეთი რაღაცა ხდება ეხლა, მე დიდი არაფერი არ ხდება ეხლა. ეს გაუბედურებული ახალგაზრდები რა და უამრავ შემთხვევაში გამოთაყვანებული ტიპები. და გვერდზე ეს ნასეთკები, უშიშროების, გაბოზებულები. ისეთ საზიზღრობას გააკეთებენ 20-21 წლის გოგოები, რომ დაბერებულ ქალს არ მოუვა აზრში გამოცდილები. მზად არიან, რომ აი ნებისმიერი ადამიანი მოტეხონ და შეიტყვონ მახეში და გააუბედურონ. როგორც დაჭირდება რა სტრატეგია სიკუშიშროების იმის მიხედვით. და ეს ყველაფერი თანხდება სხვაგან. სხვაგან ხდება ეს ყველაფერი. ყველა აი რა კანონზე არის ლაპარაკი, ხალხო, რასის სულელეები მოდის ვიღაცას თავში, მე რა ეს წავიკითხე, არ წავიკითხე, ეს მომეწონა, ის მომეწონა. როდის იყო საქართველოსში კანონებით იმართებოდა ქვეყანა და სამართალი? ერთი კაცის ყოველთვის ასე იყო, ყოველთვის ასე იქნება, რაც ხელისუფლება დაინგრა ეროვნული მიზმერე. ჩემუშავების პროცესში იყო, სახელმწიფო არაცადეს და ამათმა როგორი რა შექმნეს? ამათმა შექმნეს ფეოდალური სისტემა, მახინჯი ფეოდალური სისტემა, რომელიც მიაქანებს ქართველ ერს და ქართველ ხალხს უბედურებისკენ. ხო და ანუ აღებული აქვს ეს ამბები და აკეთებენ ამ პროვოცირებას ეთნიკურ ნიადაგზე, იქ ამ ნიადაგზე, იქ იმ ნიადაგზე, ახლა პატარა ხანში გამოძურება მაგალითად ხელისუფლებიდან ვიღაცა და იტყვის, რომ ჩვენ აფხაზეთს და ოსეთსო სამხრეთ, ნუ იქეთ რაც არის დაკარგული რა, ჯავახეთის მხარე, იმას ვიბრუნებთ ჩვენო სისხლის გარეშეო და აბა იმას კენთო, აო ხალხს გვიშლიანო ახლა ესენიო. იქიდან ვიღაცა ფორას მიცემს, გამოა აფხაზეთიდან, იქიდან გამოა ცხინვალიდან ვიღაცა. და აი ახლა ესენიო ხალხს გვიშლიანო. ამდენი ხანი 12 წელიწადია ბიჭო ხელისუფლებაში ზიან, არაფერი არ გაკეთებულა დეოკუპაციისკენ. და ახლა შემოაგდეს ტერმინი დეოკუპაცია. შენ თუ სერიოზული სახელმწიფო ხარ, შექმენ ისეთი გარემო, როგორიც შეიქმნა ჩრდილო კორეასა და სამხრეთ კორეას შორის. შექმენი ეკონომიკური მიდგომები ისეთი. შექმენი ლიბერალური გააზრება ისეთი, რომ ნუ მე ლიბერალიზმს, ისეთ ლიბერალიზმს არ გულისხმობ რა, შენ ტრაქში წყნაურობდნენ და ჩემთვის მრწამსად გახადო ეგ ყველაფერი რა. არსებობს ზღვარი დააწესე რა. მოარგე შენ საზოგადოება სისტემა. შექმენი. იცოდე რა უნდა, რა ჭირდება შენ საზოგადოება, შენი ქვეყნის განვითარებისთვის, შენი მოსახლეობის განვითარებისთვის, შენი დემოგრაფიის განვითარებისთვის. გააკეთე რაღაცა, რაღაცა ქენი, რაღაცამდე მიიყვან ეს ხალხი და ესერი. და ვინ ვიჯო ამგენმა ამ საზიზღრება, ამგენმა რა უნდა ქრან, ამგენმა იციან სხვას როგორ იმსახურონ და ამსახურონ ესაც უდავი ადამიანები, როგორ გამოიყენონ ამ ქვეყნის ტერიტორია. და ომი არ გვინდა, არა ომის ძალას, არა ომის პარტიას. ომი რვა წარმოტრაკი უნდა გქონდეს. რიზი ომის მწარმოებლები ხართ თქვენ ბიჭო? თქვენ ხართ ჩვეულებრივი ნაზირლები რა. ტიპები, რომლებიც გაიქცევიან ყველანაირ შემთხვევაში ყველანაირი ფრონტიდან. რა არ გაგიკეთებიათ, ერთხელ გაგიკეთებიათ, ორჯერ გაგიკეთებიათ, რა ის ხალხი არ აკყავთ, ვინც ამას აკეთებს და თუ აბა ვინ აკყავთ ის ჩაჭიბაია ნაცმოძრაობის დროს პირველ იმაში რა ქვია აგვისტოს თვეში, რომ პირველი მაგას გადაუფორმეთ მიწები კოჯორ-დაბახმელას და ვიტორიას, აი სადაც ვანკე ბარბაკაძეს ჰქონდა იქ მიწები, მილიონებად ღირებული ტერიტორიები, რომ ერთლ არა დაჩუქა სააკაშვილმა, ომი დამთავრებული არ იყო წესიერად რა. და დღესაც არის ეს კაცი, ეგ პარლამენტში იყო და ეხლა ღარიბაშვილის მრჩეველი და იქ რჩება გობაღიძის მრჩევლად. რა შეიცვალა? რატო უნდა იყოს უკეთესი მდგომარეობა ვიდრე იყო წინაზე? ან რატო უნდა იყოს ესენი თუ ასე შეიცვლებიან ისევე იმგენით, ვინც იყვნენ ერთი უჯრედით იქეთ, ერთი საჭადრაკო უჯრედით იქეთ? არაფერი. ჩვეულებრივ გაგრძელდება კოლაბორაცია, ვიღაცა სირი გამოვა იტყვის ახლა ყველაფერი უნდა დაწყრდეს და შეუშვებენ თავიანთ ძალაუფლებას გასაცილებელი ხალხის ტანში და მე ნახავთ უფრო გამდიდრებულ ამ ანასხლეტებს ნაციონალური მოძრაობის გამოშვებულს მიხეილ ზარგაშვილის ციხიდან. ის კიდე თავისებურად შეუბერავს, ეს კიდე თავისებურად შეუბერავს და დააბერებენ ამ გასაცოდავებულ ერს ტყუილებში. და ნაციონალური ქონება, რაც იქნება მანგანუმიდან დაწყებული ბორჯომის
ბორჯომის წყლით დამთავრებული და ყველაფერი, ხო? ისევ და ისევ წავა ისეთი კაპიტალისტების ჯიბეში, როგორც არის ხაზარაძე, მოყოლებული ჯერ მართლა მართლა სულად თქვი ეს სიტყვა რა, კაპიტალისტები არა ჩემი სირი კიდე. ჩვეულებრივ გაბოზებული კომსომოლები რა. და ყველა ეპოქას რო ერგებიან, მერე ნუ იციან იმ კომსომოლშიც, იმ კაპიტალისტების ში ოვერლოკშიც და ყველგან იჯდნენ ტიპები, ვინც იცოდნენ მაგალითად საბჭოთა კავშირში როგორ უნდა ყოფილიყო უკეთესობისკენ, თუ ისე იქნებოდა ასე. ან იმ ჯგუფში თუ იყვნენ, იცოდნენ კაპიტალიზმში რა იყო კარგი და ესეთ ტიპები ყოველთვის ტრიალებდნენ, ყოველთვის იყვნენ ვიდრე ჩვეულებრივი მოქალაქე მისვლებოდა რაღაცას თავის ცნობიერებით და ექნებოდა წარმოდგენა გეოპოლიტიკურ ცვლილებებზე, ეს ხალხი გათლილი ამ პოლიტიკაში ყოველთვის რეალურ ინფორმაციას ფლობდნენ რა და რა სადუნა მომხდარიყო, ისი დაბანდება უნდა მომხდარიყო და რანაირად აბა ვის ანდობდნენ, ვის ანდობდა აი დიდი გეოპოლიტიკური ქვეყნები დიდი თანხების ჩადებას ხელში. მე არ მინახია კაცი საქართველოში, რომელიც ეროვნულ პოლიტიკაში ფულს დებდეს. პირიქით ხალხო, ეს ეროვნული პლატფორმა ყოველთვის გამოყენებული იყო ემიგრაციაზე ფულის გამოსაძალად, ფულის მოსატყუებლად, გამოსაძალად. იმას ვეხმარები, ამას ვეხმარები. ეს სოციალური ქსელები სულ იყო შექმნილი იმისთვის, რომ ემათხოვრათ მერე ბოლო ჟამს. კანონპროექტი თუ გინდა შექმნა და ქვეყანა გინდა გააძლიერო, ბიჭო, მოღალატეები სათავეში გიზის, აგერ შენგან დაიწყე მაგის დედაბოდი, შენ გახადე, შენი სიურძე გამჭირვალე. იმისთვის, რომ შენი შვილი გადააფრინო ამერიკაში, მამა პენსიონერ მამას არიცხიებ მილიონებს. და იძახი რომ ეს საზოგადოება უნდა მიიღოს ღარიბაშვილზე ლაპარაკო კაცო. ე გავიგეთ რომ ნაცები ვინ არიან რა არიან, დააფუჭეს რა, ჩააჯვეს რა, მოსპეს, გავიგეთ მაგრამ შენ რატო ხარ, შენ რატო ხარ იმას უკეთესი, ვითი ხარ შენ მაგაზე უკეთესი? არაფრით. სულ არ ვიცი ახლა დანარჩენი აგერ ახარ თქვენ და განსაზღვრით თქვენ და შეხედეთ ამ მოცემულობას, რამდენად ნორმალური, რამდენად მისაღები არის ეს ფორმა ესეთ დამოკიდებულების. ჩემთვის მაგალითად გულახდილად გეტყვით, რომ ეს არის ჩვეულებრივი რაღაცა ბერკეტის შექმნა, ერთი ძალის, გაბატონებული ძალის მეორე უფრო სუსტ ძალაზე მოქმედების. მეტი ეს ჩემთვის არაბელი არ არის. იქ კითხვა დამისვეს, რომ თქვენი აზრითო აი ესენი ახლა ვინც არიან შეკრებილები რევოლუციას მოახდენენო? ესეთი შეკითხვა იყო. რევოლუციისთვის ეს ძალა არ არის საკმარისი. მათ არც მოტივაცია გააჩნიათ ამის. და არც ძალა გააჩნიათ. არეულობისთვის კი. ოღონ როგორი არეულობის, სისხლის მღვრელი არეულობისთვის ეს ძალა საკმარისია. ეს ძალა მე იქ გამოთაყვანებულ ბავშვებს არ გულისხმობ, ან გამწარებულ ხალხს არ გულისხმობ. ეს მიქსია. ესეთ ფორმა დიდი რო წარმოვიდგინოთ რა, სადაც ყველა ტრიალებს. მაგრამ ის ტიპები, ვინც დგას ამათ უკან, ანუ გულისხმობ მიზან მიმართული, ის რო არის აფეთქება ტანდემის უკან, ვინც დგას, ხო? ნაციონალური მოძრაობა ეგენი პირველ რიგში ქმნიან ილუზიურ ფანტომს იმისას, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და თან როგორ იცი, თვითონ რომ უნდა მოვიდნენ მარტო სათავეში. აი ესეთ ილუზიურ ფანტომს ქმნიან, ესენი რომ წავლიან, აბავი ჩვენ გვაქვს სახელმწიფოს მართვის გამოცდილება და ჩვენ უნდა მივიღოთ ეს. აო რიჩარდ მესამეში რო არა, გვირგვინს რო დაიდგამს ასეთავს და აჰ მე არ მინდოდა რა თქვენ მაიძულეთო რა. აი ესეთი მომენტია რა. რა თვითონ არ უნდა ჩვენ მაიძულეთ, ხალხმა ვაიძულეთ ეს, რომ გუმართე, იმიტომ რომ ესენი ცუდები არიან. აი ესეთი ფორმა ვითარდება ეხლა საქართველოს თავს. თვითონ არ უნდათ, ჩვენ ვაიძულებთ მართველობას ბაგრახანში. დაიმახსოვრეთ ეს რა. ეს დაიმახსოვრეთ. თვითონ არ უნდათ, ჩვენ ვაიძულებთ, ჩვენ ხალხი. ახლა რა არის, იცით? გასაგებია ეს ეგენი ვინ არიან, რა არიან, როგორები არიან, მაგრამ რა ხდება სინამდვილეში ამა ძალოვან უწყებებში რა? ამა ძალოვან უწყებებში მოსულები არიან მართლობაში ძალიან პატარა ბიჭები, კუნთმაგარი ბიჭები, სპორტსმენები, მოყვანილი ყავთ და ეუბნებიან, რომ ეს არის სწორი.
ეს უნდა გააკეთონ და სათავეში ვინ უდგას იცი? აი დღეს რო გამოდიან და აგინებენ იმ ტიპს, იმ ხარება ასე და ხარება ისე და ხარება სანქციების ქვეშ და ხარება შენია. ბიჭო, ეს ხარება თვითონ ყავდათ, ორ გვამს რო ეძებ და მერაბიშვილი მუხროვანის ბაზაზე რა. თვითონ ყავდათ იქ ნაციონალურ მოძრაობას. მე ამ კაცმა როგორც გინდა ისე თქვით, ჭკუა იხმარა, ვაზელინიზმი იხმარა და გახდა უკვე ქართული ოცნების მომსახურე პერსონა. ახლა ეს ნაცებს არ მოწონთ. თავიანთი გამოზდილი რო იქეთ გადავიდა ვაზელინიზმში და ამათ უთხავს დედისტრაქს. და ის ახლა იმ ხარებას რო შეგითხო, მე რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, რომელი ხელისუფლებამა მე სამშობლოს ვემსახურებიო, ასე იტყვის რა. და ამ დროს ის 2000 ვეტერანი იზორიამ რო გაუშვა იმიდან სამსახურიდან, ხო? ყველანაირი შეკითხვის გარეშე. ისინი ყველა მთავრობაში რო ვერ გამოდგნენ, ისინი სამშობლოს არ ემსახურებოდნენ, თქვე დედამოტყნულებო. სად იყო მაშინ ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსი ივანიშვილის დაკვეთით რო გამოდის ნაცი ხუჩიას ეგრეთ წოდებულ ეთერში? ვითომ რო საქართველოს დაბადება. მაგალითად ცალკე გავაკეთებ კომენტარს რა. და ყვირის მაშინ რატო არ ყვიროდა ხელისუფლებაში მჯდომი პარლამენტარად რო იჯდა ტრანგასიებული კობალაძე 2000 ვეტერანს რო ყრიდა იზორია სახლში? საკუთარი უახლოესი ნათესავი ვიღაცა გამოყლებული შალვა ჯაბახიძე გენერალი რო გახადა. გენერალი ეს პატარა საქმე არის ხალხო? ეს პატარა ამბავია ესეთი მიდგომა? მე არ ვიცი, თქვენ გადაწყვეტეთ, თქვენ შეადარეთ, თქვენ იმას ქენით, რა ქვია, მიეცით ამ ყველაფერს მიმართულება. მაგრამ მე ჩემი მეთქვეს რა, გაივლის ეს პროცესები, თუ რა თქმა უნდა გადაიღლება ქართული ხალხი და ქართული საზოგადოება, ის პატარა ბიჭები და გაბრაზებული ხალხი, ხო? და შეხედავს ნაციონალური მოძრაობა, რომ საბოლოოდ კარგავს შესაძლებლობას იმისას. საბოლოოდ კარგავს შესაძლებლობას იმისას, რომ შეცვალოს ყველაფერი ამარეულობაში, მაშინ გამოიყენებენ ეგენი იარაღს. მაშინ ააფეთქებენ ესენი ხალხს. მაშინ დაიწყებენ ესენი დესტრუქციის მაქსიმალური ფორმის მიმართულებას. მე არ ვიცი, თქვენ შეხედეთ, თქვენ დააკვირდით მომენტებს, ამიტომ მე არ მსურს, რომ ამ ყველაფერში იყოს აყოლიებული მასა ჯგუფების, უბრალო ადამიანების რა. ერთი მხარე ართმობს, მეორე მხარე ართმობს, მიდის კულმინაციისკენ ყველაფერი. აგრესია იღებს ჩვეულებრივ ნორმალურ ფორმას, ძალადობრივ ფორმას იღებს. მე არ ვიცი ახლა სადამდე. სადამდე? მაშინ ხო სად არის სახალხო დამცველი? მე მინდა ვკითხო ერთი, პროსტო ჯანსაღად თუ არის საერთოდ ეგ ალიკო ელისაშვილის თანაპარტიელი? ასეთი რაღაცეები რო ხდება რა, გამოძიებას ითხო ბიჭო. ქუჩაში უნდა იყო გამოსული როგორც რიგითი ქართველი და უნდა ხელისუფლებას კარებს უნგრევდე, რომ ესეთი ფორმები არ დაკანონდეს სახელმწიფოს მხრიდან. ტრიბუნა გამოიყენე, გამოვედი, ძალადობა დაუგმე. სისულელია. სრული სისულელე, სრული აბსურდი ესეთი მოქმედება. ყველა ინსტიტუცია თითქოს შეთანხმებულია, რომ ქვეყანაში დაიწყოს გადატრიალება და ომი. ოღონ საქართველო კი არავის არ დაუწყებს ომს. საქართველო შიგნით დაიწყებს ომს. და მოხდება არეულობა, სამოქალაქო ომი იქნება. აი ესეთი რაღაცის გაკეთება უნდათ რა. ამსეთ რაღაცას რო აკეთებთ, აი შემიძლია გკითხოთ, აი თქვენ ახლა ვინც გამოდიხართ, არა რუსეთს, არა რუსულ კანონზე, შემდეგ სირობებს რო ამბობთ, თქვენ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც დღემდე იკუთვნებით რუსეთის
კულტურის სამინისტროდან თქვენი ხოშტარიებით და იმით და იმით. თქვენ არ იზიდავთ აგრესიას რუსეთის მხრიდან ეხლა? რა შეთანხმება გაქვთ ამ საზღვარ მტრებთან? ქართველების სპეცსამსახურს გულისხმობ იქეთ რუსების. დაიწყოთ საქართველოში ომი და შემდეგ ისარგებლოს ამ არეულობით რუსეთმა და თქვას, რომ მე ჩემ რეგიონში ვერ დაუშვებ არეულობას და შემოიყვანოს ერთი ქვედანაყოფი და დააყენოს თბილისში? ეს არის თქვენი სტრატეგიული ჩანაფიქრი? მე ვფიქრობ, რომ თქვენ ასეთი სტრატეგიული ჩანაფიქრი გაქვთ. თქვენი სტრატეგიული ჩანაფიქრი სხვანაირად სხვა რაღაცაზე არ გადის. ან ახლა გააკეთებთ ამას, ამ წინას არჩევნოდ გააკეთებთ ამას. და მე ერთმანეთი ხოცეთ თქვენ და ბიძინა ივანიშვილმა საქმე იქნება გაკეთებული. და ჩვენ რეალურად გვაქვს საფრთხე რუსეთის ფედერაციიდან. იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთში არა გვაქვს ენა, რომელიც შეძლებდა დალაპარაკებას ეროვნული ინტერესებისთვის და ჩვენ აუნა უნდა მოვთხოვოთ მეზობელს, რომელიც მთელი თავისი არსებით არის ესეთი სახელმწიფო. მსოფლიო ერიდება, მსოფლიო უფრთხილდება. მსოფლიო ცდილობს რაღაცნაირი ფორმები მოძებნოს მასთან ურთიერთობის, რომ არ დაზარალდეს დანარჩენი სამყარო. ასეთია ეს, ასეთი გარემოებაა. თქვენ ყველაფერს ებრძვით აგრესიულად, იწვევთ. რატო? იმიტომ რომ თქვენ შემადგენელი ტიპები, თქვენ ახართ წევრები იმ დიდი სახელმწიფო სპეცსამსახურის, რომელიც რეალობაში არ დაშლილა და არ წასულა. აი მაგალითად ხოშტარია, აი მაგალითად კობა-კობალაძე. კობა-კობალაძეს აი ისეთი გენერალად გახადა ახლა თავისი ნათესავი საქართველოს თავდაცვის, როგორც თვითონ გენერალია. ტიპმა დაამთავრა რიაზანის 5-წლიანი სასწავლებელი ერთ წელიწადში. საიდან რატო თუ გიფიქრიათ ამაზე? ვიღაცას დაჭირდა რუსეთის სპეცსამსახურში საქართველოში გენერალი სამხედრო განათლებით და მისცა დიპლომი ერთ წელიწადში. თუ არა, თქვენ ვერ მანახებთ მე ვერცერთ რუს ოფიცერს, რომელსაც რიაზანის სადესანტო სკოლა დამთავრებული ჰქონდეს 5-წლიანი ერთ წელიწადში. მაგრამ საქართველოში ესეთი კადრები მოსულა. ჭირდებათ და მითხოთ, სხვა არც ერთი დემოკრატიული ტიპი კობაია კობალაძის ნაირ ხორს არც ერთი სამხედრო სასწავლებელი 5 წლის მაგივრად ერთ წელიწადში დიპლომს არ მიცემდა. და გეუბნებით, მე კობა კობალაძის ნაირი ტიპები ვერც გონებრივი მოცემულობით და ვერც ფიზიკური მოცემულობით ესეთ სკოლას, როგორიც არის სადესანტო სკოლა, ვერ ამთავრებენ. ყველაზე მცირე მაგას არც ერთი პარაშუტი არ გაუძლებს აერში. ასე თქვა უნდა ხუმრობით ვამ. ჩვენ ჯერ ის გავათვიცნობიეროთ, რა ვინ აკვავს ჩვენ სათავეში, ვინ გმართავს და ვინ ცდილობს ხელისუფლების ხელშეარებას. და შემდეგ აქედან გამომდინარე უკვე გვექნება სრული წარმოდგენა, რა რეალობა უნდა გქონდეს ამ ყველაფრის მერე. საქართველოში არ მოიძებნება კაცი დღეს, რომელიც გაბედავს და ამ ყველაფერზე ილაპარაკებს. ესეთი მოღალატები და აგენტები ბევრია საჯარო სამსახურში, ბატონ დავითო მე მეუბნება. კი, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ამათი ახლობლებით, ნათესავებით, ბიძაშვილებით საჯარო სამსახურში ძალიან რთულად ნახავთ თქვენ თავისუფალ ადამიანს, რომელსაც შეუძლია საქმე ეკეთოს ერის და მამულის საკეთილდღეოდ, თუ მისგან ამას მოითხოვს გამოწვევა. გამოწვევა თუ არა, რიგით რუტინაზე არა მაქვს ლაპარაკი რა. თუ გინდა სამსახური, უნდა იმსახურო ჯერ ბიძინას და მერე სამშობლოს. ეგეთი არის მოტივაცია. კი ბატონო. და ყველაზე მეტად კიდე რა, აი აქ ახალგაზრდები ვინც არიან იქ, თქალან მართლა გულანთებული ადამიანები. ყველაზე მეტად აი შემოკარგება თქვენ მოგიწოდებთ, ვინ არის ეს ნარკო ბარიგები რო არიან იქ და გამოდიან მაგ და ახალგაზრდობის სახელით რო ლაპარაკობენ, ეს ნანკა კალატოზი შვილები, ეს ანადოლიძეები, ეს კარგად, ნუ კარგად გაფილტრული, გამოცდილი, აყროლებული ტიპები. აი მე ამას წინ ნახე, ანადოლიძე გამოდიოდა ეთერით და ყიოდა, რომ ისაო ბავშვებზეო ხელის დარტყმას არ გაპატიებს, რაღაცა ტრანსებში რო ვარდებიან, როგორც შამანები, აი ეს ხელი, ცალი ხელი რო უკანკალებს თან, აი
ესმის. არ ვიცი რა, საიდან ამდა ხელა თეატრალიზმი ამ ნაცი ამ ამ მართლა უნაციო დედა მოტყუნლებს პირდაპირ გეტყვით რა, რო არ შევეფარო არაფერს. თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყო თინა ხიდაშელის დროს. კოცი. კოცი. რა ეს დოლიძე და ხიდაშელი. სანამ თვითონ ჭირდებოდა. სამხედრო ბაზაზე პატარა მცირეწლოვანი ბავშვები აწამეს, აი აქ რო ვიმყოფებით ევროპაში ორი ოფიცერი ვართ ხო, მონიჭებული ვარ პოლიტიკური თავშესაფარი, ერთ-ერთი საქმე და არა ერთადერთი. აი ეს არის ამათი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. ის არ გვაპატიეს რო ვთქვით რომ ამათ მახლობლებმა შეიტყვეს ბაზაზე მცირეწლოვანი ბავშვები და აწამეს. ანა დოლიძე პირადად ფარავდა ამ დანაშაულს. და რომ მივედი და მოვითხოვე მასთან ურთიერთობა, მი ახლა ქალბატონ ანას მაგ საქმეებისთვის არცალია გარეთ ვერ გამოვა კაბინეტიდან და მის მერე ჩემ მეგობარს ტუსკაძეს თვითონ დაურეკა და ყველანაირად ცდილობდა რომ ამ თემაზე კომენტარი არ მეკეთებია ევროპიდან და ფულს მთავაზობდა რომ გავჩუმებულიყავი შენ დედა შევეცინე და შენ გაწუხებს ისა რა ქვია ბავშვების ბედი, უბრალო ადამიანების ბედი და შენ ახარ შენ დედა უნდა გერქვა, შენ ნაძირალა. ანუ ხიდაშელზე არ ვალაპარაკობ, არ ვლაპარაკობ, ის რაღაცა ცალკე მოვლენა არის. გაკეთ ეს რაღაცა ნანკა კალატოზიშვილი და წურწუმიას ქმარი, ცნობილი ბარიგა და ეს კიდე კოკაინჩიკი დამდგარ ამ აქციების სათავეში, მართლა ამ თვალებზე ლიბრაკრული პატარების წინაშე რა და ამბობს რომ მე ავტორიტეტი ვარ, დაძაბული ვარ, რომ ხელისუფლება ესეთი ცუდია და იქედან მისი ნარკობარიგა დაქალე ის ნინი ბადორაშვილი 9000-ობამდე კომუნისტური ჩათალახი და ბოზირუარი მთელი თავის წარმოშობით რა, ეს დედამოტყუნული იმას იძახის რომ ბავშვებს ხელით არ შეხოთ და რაღაცა და რაღაცა. მარაზმია რა. ხან აქეთ არის აგრესიის მურთი, აქეთ გორავს კოცებში ხან ნაცებში და ვინ არის ენინი ბადურაშვილი, ხან მიხეილ ზარდაშვილის უკანალის მტელეკავი იყო, ეხა გადამჯდარი კოცებში და ვითომ აგრესიას არ აპრავებს. როგორ არ აპრავებს აგრესიას? ქართულმა უცნებამ ჩემზე ხელი რომ დამარტყა და ხუთი კაცით დამხვდნენ სპორტ დარბაზში ნავარჯიშებ ადამიანს, იქ დამხვდნენ ეს არაკაცები რა, ხელი რომ დამარტყეს ეთერში მიიწვია მოძალადეები და იქ ეთერი რო აქვს, ჯერ ერთი წესიერ ქვეყანაში ის წამყვანი როგორ იქნება რა განათლებით, რომელი ჟურნალისტური მორალი ამას გააჩნია, ან ერთს ან მეორეს ან მესამეს, მაგრამ ეგ პროპაგანდონები ხო არიან და ეს ნინი ბადურაშვილის და იქედან აპრავებდა იმედის ტელევიზიიდან რა კარგი იყო თურმე რომ ჩემნაირი ადამიანების მიმართ რომ ძალადობა ხორციელდება და დღეს გამოდის და უკვე რადიკალურად შეცვლილი თავისი ეგრეთ წოდებული რეჩით ამბობს რომ ანუ ეს ასე და ის ისე და ბავშვებს ხელი არ ტყათ, ბავშვებს ხელი არ ნაარტყათ, ადგილი მოუძებნით რომ რაღაცა რამე შეიცვალოს, მაგან კიდე იქ რო დაჯდეს და თემა გააკეთოს დირკაში ხო უნდა გააკეთოს ვაზელინი და მე იქიდან ნანკა გამოვა კალატოზიშვილი და უ ნინი რა კარგი გოგო ხარ, ნინი შენ ჩვენიანი იყავი ყოველთვის, პროსტო თავრობა იყო ცუდი ამნაირი. აი ეს არის გარყვნილი გაბოზებული საბჭოთა საზოგადოების გადმოფურთხებული ამონარწყევი. ოღონდ როგორ იცი? გაჩათალახებული ბომონდი. და ამათი და ამგენით რო იმართება კიდე ეს საწყალი საზოგადოება და ხალხი ამაზე მტკივნეულად უსტად გული. მე ვერ აღვიქვა, კიდე ერთხელ გეუბნებით, ვერ უყურებ იქ გაბრაზებული ხალხის გარდა, ნამდვილად იმ ახალგაზრდების გარდა, ვისაც ნამდვილად უნდა რომ შეცვალოს რა ქვეყანაში. მე იმ აქციებზე ის მუხტიარი გრძნობა, რომ ამათმა მარტო შეძლონ ამ ხელისუფლების დამორჩილება. და ამათ არიერგარდში არიან ძალები, რომლებიც მოიტანენ სიკვდილს. ქართველს ესვრიან იმის გულისთვის, რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ. და ესაცოდავი ბავშვები იქნებიან გამოყენებული სახორცი მასალა. თორე წესიერ სიტუაციაში, აი როგორ უნდა მოხდეს ხელისუფლების და მთავრობის შეცვლა, თვითონ ქართველი უნდა დადგეს ფეხზე. სადაც დაინახავენ ანადოლიძე, სადაც დაინახავენ ამ ნინი ბადურაშვილებს, სადაც დაინახავენ ამ ნამკა კალატოზიშვილს, ყელე ჩაუდონ პირში და დავაინახული. არ გაიკერო, არ გაიკარონ გვერდზე. უნდა გამიჯნონ. და აქ რას უყურებ?
ხან მელია წინაპლანზე, ხან ის არის, რა ქვია, ნოდარ მეტრაკე მეორე მხარზე, ხან ერთი ნაცია, ხან მეორე ნაცია. აქეთ იძახის მე გავილახე, მე ასე მოხდა, მე ისე მოხდა. საკუთარ თავს უკეთებენ აფილირებას როგორც ტანჟულ ტიპებთან ნაცები. შო, ეგ არის და ეგ არის. აგრესია მერე იზრდება, როდესაც ღვივდება პროცესი. და მერე უკვე ჩვეულებრივ დაკანონდება პატარა ხანში აგრესია. და ერთმანეთზე ტკივილის მიყენება იქნება ნორმალური ფაქტი. და თუ რამე სიტყვი, აბა ახლა ძმაო კიდე შენ ქოცები გინდა ხელისუფლებაში გეტყვიან. აიქედან გამოხვალ, აა შენ ნაცების დაბრუნება გინდა და გაიყო ქვეყანა ორბანაკთან ლურჯებად და წითლებად. შო, ამა მე ამაზე მაქვს ლაპარაკი. ქვეყანაში არ აღმოჩნდება გონივრულად მოაზროვნე ადამიანები, იმიტომ რომ ფსიქიკა იქნება აგრესიის მიმართ გამტარი. შო, და მკვლელობა იქნება ჩვეულებრივი ფაქტი. აი ესე იწყება სამოქალაქო ომი. ძმა ძმას ესვის და მერე ვიღაცა იტყვის, მერე რა, ჩვენ გამოცდილებაცა გვაქვს შერიგების. და 3 მილიონ ნახევარ-ერში, სადაც 2 მილიონ 800 000 ემიგრანტია. ეს ომი, შიდა ომი, თუ ჩვენ კიდე ერთხელ გარე ომის წარმოების ტრაგე აღარა გვაქვს რა. რას მოგვიტანს ჩვენ გენოფონდს? იცით რამდენი ქურთია ქვეყანაზე? სამშობლო არა აქვს, მიწა არა აქვს. არადა ჩვენზე მეტი დიდი პატრიოტიზმი აქვს ერთმანეთის მიმართ და განცდა სახელმწიფოებრივი არსებობის. შო? აი ეგ მინდა, მე ეგ მინდოდა, მე მეტი არაფერი არ მინდოდა რომ მეთქვა რა. და ჩვენი გადაწყვეტეთ თქვენ თვითონ საით წაიყვანენ ესენი სახელმწიფოს და ხალხს თუ არა სიკვდილისკენ და იყავით ძალიან დიდი ყურადღებით, არ შეხვიდეთ ამ ლიბიდურ ქაოში. Всё, აი ესე გადაწყვიტეთ, როგორც თქვენი შიდა გუმანი მოგცემთ. თორე ქართული ოცნება რომ უნდა დასრულდეს გასაგები, ან რა ძალით უნდა დასრულდეს. ქართული ოცნება თუ დასრულდება, მანამ მაშინ, როდესაც თითო ქართველი გაიზიარებს ერთმანეთის ტკივილს, ერთმანეთის გვერდში დგომას, შეიქმნება სამობილიზაციო შტაბები ყველა რეგიონში, უბრალო ადამიანები ილაპარაკებენ, გამოვლიან. და ეს მუხტი დაიზრება და იმ დღესვე დამთავრდება ეს ხელისუფლება. და გასაკეთებთ ეგრევე დეკლარირებულად ერი შეადგენს დეკლარაციას, რომ რევოლუცია მოხდა, ეს მინიჭებული უფლება ნებისმიერი ერისთვის, გაეროს ფორმით აღიარებული და ამ შემდეგ საარჩევნო სიტუაციას უნდა გაეთიშოს ეგრევე ნაციონალური მოძრაობა და ყველა მასთან აფილირებული ძალა. Всё, აი ესეთი ფორმით თუ მოხდება ქართველი ერის გამორკვევა. სხვა დანარჩენი არის თამაშები. იმისთვის, რომ ხაზარაძემ გადაიბაროს ხელისუფლება, ჯაფარიძემ გადაიბაროს ხელისუფლება, ამას იმის უფლება ქონდეს, ადრე რო არ ქონდა, იმას იმის უფლება არ ქონდეს, ადრე რო ქონდა. ეს არის ვაჭრობა. შესაკრებთა გადაადგილებით ჯამი ამ შემთხვევაში არ შეიცვლება. მე ამის თქმა მინდა, შეიძლება ალბათ ჩემი სიტყვები არ მოეწონა, ან მეც ელოდა, მაგრამ ეს არის რეალობა და მე ვერავის და მით უმეტეს ჩემ ხალხს მე ვერ მოვატყუებ. გმადლობთ ყურადღებისთვის და მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, მე სოლიდარობას არ უცხადებ ვიღაცების ძმებს, დებს, რომლებიც ცემეს, მაგრამ მე ვერ მიჯნები ძალადობას. ძალადობას ვერ მიჯნები, არ შეიძლება ქართულ ოცნებას გაუპრავდეს ვიღაცის ძმებზე, დებზე ძალადობა, იმიტომ რომ შეიქმნას ტოტალური შიში სახელმწიფოში. მოწინააღმდეგეს, რომელსაც ებრძვი, რომელიც დუელში ყავს, იმის მიმართაც კი უნდა არსებობდეს რაღაცა პატივისცემის გრძნობა. ეს არის ფორმა ჩემთვის, როგორც ოფიცრისთვის, როგორც სამხედრო პირისთვის, სადარიგში და როგორც ჩვეულებრივი მოქალაქისთვის. და მე მიმაჩნია, სახელმწიფოს უნდა ქონდეს ორმაგი და სამმაგი ძლიერი სტანდარტი, ვიდრე ჩვეულებრივ რიგით ადამიანს. სამართლებრივ სახელმწიფოს მით უმეტეს. თუ არა ყველაფერი წარმოყვანს ომისკენ და ქაოსისკენ. და ვაქხანალიისკენ. მადლობთ ყურადღებისთვის.